გამარჯობა ეთერშია დღის ამბები 4 საათზე, რომელსაც პირველის გუნდთან ერთად მე ჟურნალისტი ანა ახალაია წარმოგიდგენთ. ხვალ 17 მაისია ჰომოფობიასთან, ტრანსფობიასა და ბიფობიასთან ბრძოლის საერთაშორისო დღე. სწორედ ამ დღეს ეძღვნებოდა LGBT აქტივისტების მიერ მომზადებული ის ინსტალაცია დედაენის ბაღში, რომელიც თბილისი პრაიდის მტკიცებით გუშინ გურამ ფალავანდიშვილმა დაარბია. მოდით ვნახოთ ეს ვიდეო მასალა. ანუ ეხა დააკავეთ ეს კაცი. დააკავეთ. არანაირი გაცვლა დააკავეთ ვითხოვ. დააკავეთ არანაირი გაცვლა თქო. ვითხოვ რომ დააკავოთ ახლავე. სწორედ იმიტომ, რაც ახლა ვნახეთ, ორგანიზაცია მოუწოდებს საქართველოს მთავრობას, შინაგან საქმეთა სამინისტროს და შესაბამის უწყებებს დაუყოვნებლივ დააკავონ გურამ ფალავანდიშვილი, დაიცვან ადამიანების ჯანმრთელობა და შეკრებისა და გამოხატვის თავისუფლება. რა გეგმა აქვთ ხვალ თბილისი პრაიდის წარმომადგენლებს, გეგმავენ თუ არა რაიმე ტიპის პერფორმანსს, რა მოხდა გუშინ, ამ თემებზე ვისაუბრებ დღეს სწორედ გადაცემაში. მანამდე კი მინდა მაყურებელს ვაჩვენო, ვინ არიან ის ადამიანები, ვისაც ახლა ვსაუბრობთ. მოდით ვნახოთ ეს ვიდეო რგოლი, რომელიც რამდენიმე წლის წინ მომზადდა. ჩვენ ვართ ლესბოსელი, გეი, ბისექსუალი, ტრანსგენდერი, ინტერსექსი, და queer ადამიანები. ჩვენზე ძალადობენ ოჯახში, სკოლაში, ქუჩასა და სამსახურში. გვივარდებიან სახლებში. გვაგდებენ ოჯახებიდან. ჩვენ კლავენ. გვდევნიან, მაგრამ არ გვინდა გაქცევა. ჩვენ გვინდა ღირსეული ცხოვრება. ჩვენ გვაწუხებს ქვეყანაში არსებული სიღარიბე. უმუშევრობა. ოკუპაცია. და სოციალური უთანასწორობა. ჩვენ გვიყენებენ. ამ და სხვა სოციალური პრობლემების გადასაფარად. საჯარო სივრცე გვეკუნის ჩვენს. და არ დავთმობთ მას. ჩვენი ყოფა არ შემოიფარგლება იმით, რომ ხალხი რაც გვინდა, ის ვაკეთებთ. ის მოიცავს თავისუფლებას, ვიყოთ საჯარო. ვიყოთ ისინი, ვინც ვართ. ჩვენ გვინდა ვიცხოვროთ. ცხოვრობ მშვიდობიან. არაძალადობრივ, შემდგარ საზოგადოებაში. რომელშიც ყველა დაცულია. ჩვენ ვებძით უსამართლობას. ყველა ჩაგრული ადამიანისა თუ ჯგუფის მიმართ ვართ სოლიდარულად. ჩვენ არ ვაპირებთ გამავალს. ასე ცხოვრება გაუსაძლისია. ჩვენ ვიბრძვით ღირსებისთვის. ჩვენ არ ვართ ცოტა. და არავის დავტოვებთ მარტო. ჩვენ ვართ სტუდენტები, ლექტორები, მიმტანები, მუსიკოსები, დიზაინერები, სოციალური მუშაკები, მოდელები, ფოტოგრაფები, არტისტები, წებლები, სპორტსმენები, ექიმები, პოლიციელები, ჟურნალისტები, მეშახტეები, ტაქსის მძღოლები, პოლიტიკოსები, დრომსახურები. ჩვენ ვიცავთ და ვაშენებთ ქვეყანას. ზრუნავთ გარემოზე. მსახურობთ და ვიბრძვით გადასახადებს. ჩვენ ვართ თქვენი შვილი. მშობლები, დები, ძმები, მეგობრები, ნათესავები, თანამშრომლები. და მეზობლები. ჩვენ ვართ თქვენ. მაშასე სტუდიაში წარმოგიდგენთ ჩვენ სტუმრებს გიორგი თაბაგარი, ანა სუბელიანი, მადონა კიპაროიძე იქნებიან ჩვენი გადაცემის სტუმრები. მანამდე კი მინდა მაყურებელს ავუკითხო საელჩობის განცხადება, რომელიც რამდენიმე წუთის წინ გავრცელდა. დრო მხარი დავუჭიროთ queer პირების თანასწორ უფლებებს და მათ მიმართ სამართლიან მოპყრობას საქართველოში. ამის შესახებ საქართველოში გაერთიანებული ერების ორგანიზაციის, ევროკავშირის წარმომადგენლობის, ავსტრიის, ამერიკის შეერთებული შტატების, ბელგიის, გერმანიის, გაერთიანებული სამეფოს, ესპანეთის, ისრაელის, იტალიის, კანადის, ლუქსემბურგის, ნიდერლანდების სამეფოს, ნორვეგიის, საფრანგეთის, საფრანგეთის, სლოვენიის, ფინეთის, შვედეთის, შვეიცარიის, ჩეხეთის რესპუბლიკის საელჩოების, საქართველოში ევროსაბჭოს ოფისის ხელმძღვანელის და ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის ხელმძღვანელის მიერ შედგენილ ერთობლივ განცხადებაშია ნათქვამი. განცხადების თანახმად LGBT ადამიანები საქართველოში კვლავ აწყდებიან მიკერძოებას, სტიგმას, შემცირებულ შესაძლებლობებს, პოლიტიკური, სოციალური და ეკონომიკური ჩართულობის თვალსაზრისით, ასევე ხვდებიან ძალადობრივ
მუდმივი სიძულვილის და დანაშაულის მსხვერპლი. განცხადებაში ასევე ნათქვამია ის, რომ დღეს ჰომოფობიის, ბიფობიის და ტრანსფობიის წინააღმდეგ ბრძოლის საერთაშორისო დღეს ვუცხადებთ მხარდაჭერას და სოლიდარობას ლესბოსელ, გეი, ბისექსუალ, ტრანსგენდერ, queer და intersex თემს საქართველოში და ვერთიანდებით, რომ ყველა მიცხოვროს თავისუფალ და თანასწორ გარემოში უსაფრთხოდ და ღირსეულად. ეს არის მოკლედ აღნიშნული ამ განცხადებაში. მოდით სტუმრებთან დავიწყოთ საუბარი. გიორგი, მოდით თქვენგან დავიწყებ. ჩვენ ვნახეთ ვიდეო მასალა გურამ ფალავანდიშვილის როგორი იქცევაც იყო ალბათ რთული გამოსაცნობი არ არის და ვნახეთ თქვენი განცხადებაც შემდეგ პრაისის რომ შესაბამის უწყებებს მოუწოდებდით შესაბამისი რეაგირება ჰქონოდა. ეს არ არის არც პირველი, არც უკანასკნელი რაც ვნახეთ და არც პირველი მოწოდება შესაბამისი უწყებების მისამართით და არც პირველი ის რომ მათი მხრიდან რეაგირება არ ყოფილა ალბათ ამ დრომდე და მე სწორად გამოვიცანი. დიახ, რა თქმა უნდა, არაერთი შემთხვევა გქონია, როცა კონკრეტულად გურამ ფალავანდიშვილი ჩვენ ოფისს დაესხა არაერთხელ თავს. ფაქტიურად ვანდალიზმის აქტი არის, იმიტომ რომ ჩვენი ოფისი სადაც არის განთავსებული, ეს არის ისტორიული მემკვიდრეობა. და იქ მაცხოვრებელ ადამიანს მაგალითად არ აქვს იმის უფლება, რომ თვითონ შეიტანოს ცვლილება რაღაც ექსტერიერში. ამ დროს იმ ადამიანებმა საფუძვლიანად დააზიანეს შენობა და არ ქონიათ მათ წინააღმდეგ ადეკვატური სასჯელი და ზოგადად ანუ ეს წლების განმავლობაში დაგროვილი მუდმივად ძალადობა, შევიწროება, შეურაცხყოფის მიყენება, იქ არიან ადამიანები, რომელთაც მე პირადად ფიზიკურად დამესხნენ თავს სხვადასხვა დროს და ამას აგრძელებენ თან. ეს არის დაუსჯელობის სინდრომი, რომელიც მოყვება როგორც ლევან ვასაძეს, ასევე სანდრო ბრეგაძეს, გურამ ფალავანდიშვილს და იმ ჯგუფებს, რომელიც ყოველწლიურად სისტემატურად ძალადობენ ჩვენ თემზე. რა იცვლება? პრინციპში ხა საუბრობდი რომ რეალურად არაფერი არ იცვლება, თუმცა რა მინდა ვიკითხავ, როდესაც ლევან ვასაძე ვახსენეთ იქ ქართული მარში, ასევე მართლმადიდებელ მშობელთა კავშირი აქტიურობდა ამ კუთხით, გურამ ფალავანდიშვილიც, აი წინა წლებში ყოველთვის გვესმოდა ხოლმე, რომ აი 17 მაისი როდესაც ახლოვდებოდა, ყოველთვის იყო წინასწარ მათი მხრიდან, ამ რადიკალური ჯგუფების მხრიდან განცხადებები, რომ ხელი უნდა შეეშალათ თქვენთვის და ასე შემდეგ. წელს ეს არ მოგვისმენია, იმიტომ რომ თქვენ არ გაგიჟღერებიათ რომ რაიმე კონკრეტულს გეგმავს თუ რაიმე შეიცვალა უბრალოდ. აი რა შეიძლება ეს დავუკავშირდეთ, იმიტომ რომ ლევან ვასაძეს ვხედავთ, გამოჩნდა, მაგრამ გამოჩნდა რაღაც სხვა მიზნებით, იქ პოლიტიკა უნდა. აქვს განცხადებები, რომლებიც თქვენ გეხებათ, ასევე ეხება სხვა ჯგუფებს და ზოგადად ლიბერალურ ადამიანებს არ წყალობს ბატონი ლევანი, მაგრამ აი წელს მისი მხრიდანაც რაღაც კონკრეტული ხაზგასმები არ მოგვისმენია, რატომ როგორ? აუცილებლად იქნება, ანუ ორი სხვადასხვა თემა არის. 17 მაისზე ვიტყვი 2018 წლის შემდეგ, როცა ორგანიზაციებმა მაშინ საკმაოდ სამწუხარო ვითარებაში გააუქმეს დაანონსებული აქცია. იმის შემდეგ შეიქმნა თბილისი პრაიდ და ჩვენ არა 17 მაისს, არამედ ივნისში პრაიდ თვეში ვაორგანიზებთ ზოგადად საჯარო შეკრებას. ამ შესაბამისად, ანუ ჩვენ 17 მაისზე იმ პერიოდში თქვით შეგნებული უარი იმ ფორმით, რომ ქუჩაში გასვლას არ ვცდილობთ ამ ეტაპისთვის, თუმცა ვაკეთებთ სხვადასხვა მნიშვნელოვან საქმეებს, რომელზეც ვისაუბრებთ პრინციპში მომდევნო დღეების განმავლობაში. რაც შეეხება ვასაძეს, ეს და ზოგადად ამ ჯგუფებს, ანუ ვასაძე განსაკუთრებული აქტუალობით სარგებლობს, იმიტომ რომ დღეს დაანონსა პოლიტიკაში შესვლა. ეს არის ტიპური რუსული პროექტი, როგორც მუშაობს ხოლმე ზოგადად და ჩვენ საქართველოს არ არის გამონაკლისი სახელმწიფო, ესე მუშაობს ზოგადად რუსეთი, ბევრ თავისი გავლენის სფეროების მქონე სახელმწიფოებში. მთელი მისი მოქმედებები არა მხოლოდ ის სად იშოვა მან ფული, არამედ მისი კავშირები დუგინთან, თუ შეიხედავთ უბრალოდ ალექსანდრე დუგინის Facebook გვერდზე, ნახავთ რომ ბოლო დღეების განმავლობაში თითქმის ყველაფერს აზიარებს, რასაც ვასაძე აკეთებს. მისი კავშირები კონსერვატიულ ღირებულებებზე და მათ შორის ნამოხვან ჰესის საკითხებზე დაჯდომა, რომ ეს თემა არის ყველა სენსიტიურ თემას რაც ყველა არის, სენსიტიურ თემას, რომელიც ისედაც შექმნილი არის, ამას რა თქმა უნდა, ინტერპრეტირებას უკეთებს, რაღაც ამახინჯებს, ეს სიტყვაც ალბათ შეიძლება რომ გამოვიყენოთ, თავს მივცეთ ამის უფლება. სოციალური, როცა ქვეყანაში არის ამ მასშტაბის სოციალური პრობლემები, როცა მოსახლეობას უჭირს არის სიღარიბე, არსებობს საპატრიარქო და რელიგიური ღირებულებები, რომელიც ამ ყველაფერში მნიშვნელოვან როლს თამაშობს. ვასაძეს აქვს ძალიან სახიფათო რესურსი იმისთვის, რომ
შეანჯღრიოს დღევანდელი პოლიტიკური სისტემა და მე რასაც ვაკვირდები ხოლმე შეფასებებს მაქვს შეგრძნება რომ ადეკვატურად არაფასებენ იმ მავნებლობას რაც შეიძლება მისმა გამოჩენამ მოიტანოს ამ ქვეყანაში. კი ბატონო. ანა თქვენ მინდა გკითხოთ და შემდეგ უკვე მადონასთანაც გადავალ განცხადებაში რომელიც მე წავიკითხე ეწერა ასეთი რამ რომ მნიშვნელოვანია ხო ყველა მიცხოვროს თავისუფალ თანასწორ გარემოში იცხოვროს უსაფრთხოდ და ღირსეულად ალბათ ეს უსაფრთხოდ და ღირსეულად ცხოვრება არის ალბათ ყველაზე მთავარი გამოწვევა რომელიც აქვთ უმცირესობებს ჩვენს ქვეყანაში მე მაინტერესებს როგორია ამ ყველაფერში ხელისუფლების როლი რას აკეთებს ამისთვის ჩვენი ხელისუფლება თუ გაქვთ რაიმე ტიპის კომუნიკაცია თუ ინტერესდება თუნდაც აი ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე იმიტომ რომ სოფოკილაძე როდესაც იყო ამ თანამდებობაზე გვახსოვს ჩვენს ხდომებიც მათ შორის თქვენი ყოფნა მისი პასუხებიც მოგვისმენია და ის არ გამოირჩეოდა ამ კუთხით თქვენს მხარდაჭერად რა ხდება ახლა ხო, სწორედ ამაზე მინდოდა საუბარი, როდესაც გისმენდით, იგივე როდესაც ვსაუბრობთ ვასაძეზე, ფალავანდიშვილზე და მსგავს პერსონებზე და მათ დაჯგუფებებზე, რომლებიც სიძულვილს აღვივებენ, აგრესიის კვლავ წარმოებას ახდენენ, ხო, ყოველდღიურად ამ ქვეყანაში. მათთან დაკავშირებითაც მე პასუხისმგებლობას ვაკისებ ხელისუფლებას. სწორედ ეს დაუსჯელობის სინდრომი ქმნის აი ამ რეალობას, რომელშიც ვიმყოფებით. სწორედ ის, რომ სანამ თავი არ გამიტეხეს, მე მაგალითად მანამდე პოლიციამ ხელი არ გაანძრია ჩემს დასაცავად და მხოლოდ აი უკიდურეს სიტუაციაში უკვე შემდეგ სხვა გზა არ ქონდათ და მოუწიათ იმ პირის დაკავება. იგივე მოხდა გუშინაც დედაენის ბაღში ვნახეთ რომ პოლიცია იქ იდგა და ითხოვდნენ ეს არტისტები ვის ინსტალაციაც იყო ითხოვდნენ დახმარებას როდესაც უშუალოდ ძალადობდა ფალავანდიშვილი მათზე და პოლიციის წარმომადგენლები უბრალოდ ვიდეოს უღებდნენ და ეუბნებოდნენ რომ რაღაც ეკიპაჟს ელოდებიან. მაგრამ სამარცხვინოა სრულად უსუსურ მდგომარეობაში იმყოფება სახელმწიფო და მეტიც ქმნის განცდას ჩემთვის ძალიან სალსახად რომ სწორედაც ალიანსში იმყოფება ამ ჯგუფებთან და მას ძალიან კარგად აწყობს აი ესეთი დესტაბილიზაცია, ესეთი შუღლის გაღვივება და მის ინტერესებში ეს შედის. რაც შეეხება კონკრეტულად თქვათ ინსტიტუციებთან თანამშრომლობის გამოცდილებას ну მაგალითად შინაგან საქმეთა სამინისტროში ადამიანის უფლებათა დეპარტამენტში არის რამდენიმე ადამიანი რომელთანაც კომუნიკაცია გვაქვს ხოლმე გარკვეულ სიტუაციებში შეიძლება ზოგ შემთხვევაში როდესაც თემის წარმომადგენელს სჭირდება შესაბამისი ადეკვატური ასე ვთქვათ დახმარება პოლიციის მხრიდან თუ ის სხვა შემთხვევაში ვერ იღებს ამ დახმარებას ჩვენი ამ დეპარტამენტთან თანამშრომლობის შემდეგ რაღაც შეიცვალოს ხოლმე მაგრამ ესეც სამწუხაროა რომ ჩვენი ჩარევა ჭირდება ამ პროცესში თუმცა აი ასეთ სერიოზულ საკითხებში სადაც აი პოლიტიკური გადაწყვეტილების თემა უფრო მეტად ფალავანდიშვილს როგორ მოექცევიან და ეს დეპარტამენტი ფაქტობრივად რჩება უძლური აბსოლუტურად რაც შეეხება პარლამენტში ადამიანის უფლებათა კომიტეტს სოფოკილაძეზე დაგითანხმებით ეს სამარცხვინო გამოცდილება გვაქვს სრულიად ამ ქალბატონთან ახლანდელ რეალობაში ჩვენ მქონდა არაერთი მცდელობა პარლამენტის წევრებთან მათ შორის ადამიანის უფლებათა კომიტეტის ხელმძღვანელთან კომუნიკაციის და ის მეილებზეც კი არ უპასუხობს ასე რომ ანა იცი რა მინდა გკითხო რამდენად მნიშვნელოვანია თუნდაც აი საზოგადოებისთვის რომ აი არა მარტო ხელისუფლების არამედ ზოგადად პოლიტიკოსების საჯარო პირების მხრიდან იგრძნობოდეს განწყობა რომ ისინი მხარს გიჭერენ და ისინი გიქმნიან უსაფრთხო გარემოს და ზრუნავენ ამისთვის რომ უსაფრთხოდ იგრძნოთ თავი ეს რამდენად მნიშვნელოვანია რომ მინიმუმ საზოგადოების აზრზე მოახდინოს გავლენა ხო მარტივად ხდება სამწუხაროდ ჩვენს ქვეყანაში საზოგადოებრივ აზრზე მოახდინო გავლენა და ამ კუთხით რომ წაიყვანონ ეს ყველაფერი ეს რამდენად მნიშვნელოვანია როგორ ფიქრობთ? ნამდვილად უმნიშვნელოვანესია და ეს არის ყველა საჯარო პირის პირდაპირ პასუხისმგებლობა განსაკუთრებით ხელისუფლებაში მყოფი პოლიტიკოსების თუმცა არა მხოლოდ თითოეულ პოლიტიკოს რომელსაც აქვს კონკრეტული გაწყვეტილება მე არასდროს არ მახსოვს რომ მაშინაც კი როდესაც თქვენ გიცდიათ აი მსგავსი აქცია პერფორმანსები ჩაგეტარებინათ უბრალოდ ამ დღის მნიშვნელობა რომ აღგეღნიშნათ იქ ვინმე გამოჩენილიყო თუნდაც აი პოლიტიკოსი ან რაიმე არ ვიცი ცდები თუ ვცდები აი კი ოპოზიცია სხვადასხვა დროს ყოველთვის იყო ხოლმე ეს არ იყო 2018 წელს რესპუბლიკური პარტია 2018 თამარ ხათუნასამიძე ჩვენ ვიცით რესპუბლიკური პარტიის გოგოაზე ან ბევრი ანუ უკვე ის პოლიტიკოსები რომლებიც თავის დროზე ანუ
წინა ხაზზე იყვნენ თანასწორობის საკითხების კუთხით. რაოდენობა იზრდება. მათი რაოდენობა გაიზარდა საგრძნობლად რა. და ამას აი გაგიჩთან გეჭრები. მოდი გააგრძელოს ანამ და შემდეგ მე წაგავთვი დროს. არა, უშავს შეხმატკილებოდ. ხო, მომდენო დღეებში ამას კიდევ უფრო კარგად დავინახავ, თუმცა ბოლო ერთი წელიც რო გავიხსენოთ, ახლა აი ბოლო ერთი წლის განმავლობაშიც მე ვფიქრობ, რომ აი შაშენდელი 17 მაისი იყო ალბათ პირველი რაღაცნაირად გარდამტეხი ეტაპი, როდესაც ძალიან ბევრმა პოლიტიკოსმა ისეთებმაც, რომლებიც მანამდე ამ თემებზე ერიდებოდნენ რაღაცა პოზიციის დაფიქსირებას, თქვათ არ შეიძლება ჰომოფობიით არ გამოირჩეოდნენ და არც სიძულვილს ახალისებდნენ, მაგრამ სულ მცირე არც უნდათ თავის ატკება, იმიტომ რომ ვიცით ნამდვილად არის ყვა პოლიტიკოსისთვის, ხო, ამ თემებზე საუბარი მაშინ როდესაც ობიექტურად სამწუხაროდ ჰომოფობიურ გარემოში ვართ. ხო, და იმის გადატეხა როგორ უნდა მოხდეს, სანამ თავშეკავებულები იქნებიან. რაღაცნაირად ეს დღითი დღე იცვლება ნამდვილად და ჩვენ ნახავთ აი ხვალ კიდევ უფრო ღიად ვისაუბრებთ ამაზე და დაწვებული ვარ ძალიან ბევრი პოლიტიკოსი განსაკუთრებით ოპოზიციური სპექტრიდან ისაუბრებს LGBT თემის მხარდაჭერის მნიშვნელობაზე და კონკრეტული ნაბიჯების გადადგმის მნიშვნელობაზე. სამწუხაროა რომ ჯერჯერობით ვერ მივაღწევთ იმას რომ სახელმწიფო გუნდიდან მივიღოთ შესაბამისი პოზიციები და მათი მხრიდან მოხდეს იმის დეკლარირება, რომ ისინი იგივენაირად ღირებულად მიიჩნევენ LGBT ადამიანებს ამ ქვეყნის იგივენაირად ფასეულ მოქალაქეებად, როგორც სხვა ყველა დანარჩენს. თუმცა მე ვფიქრობ, რომ ნაბიჯ-ნაბიჯ ჩვენ აქამდეც მივდივართ და უბრალოდ მოუწევთ. სხვა გზა აღარ დარჩებათ. ან ნუ ძალიან მალე ალბათ შეიცვლება პოლიტიკური სიტუაცია. კი ბატონო და მადონეს მინდა ახლა ვკითხო, ალბათ საზოგადოებამ გაგიცნო ერთი წლის წინ მახსოვს პირადად ვიყავი საკმაოდ ძიმე ერთ-ერთი მძიმე გადაღება იყო ჩემთვის, როდესაც თბილისის მერის შენობასთან მიხვედი და რაღაც ბენზინი გადაისხი მოკლედ და საკუთარი თავის დაწვას სცადე. ხო, ამის მიზეზები იყო მაშინ სოციალური პრობლემები, ის გარემო რა გარემოშიც გიწევდა ცხოვრება და ასე შემდეგ. ამ ერთი წლის განმავლობაში შეიცვალა თუ არა რამე? მადონა, რა შეგიძლია რომ გითხრა და მთავარი რა გჭირდებათ ახლა თქვენ? აი ან არაზეც საუბრობთ, თუნდაც საზოგადოებრივი განწყობები და ასე შემდეგ. ანუ ნამდვილად შეიცვალა კი. ოღონდ შეიცვალა მხოლოდ ჩემი ცხოვრება. და ჩემს სიგით არის ძალიან დიდი თემი, რომლებსაც დღემდე ძალადობენ და რომლებსაც თავს ესხმიან. მათ შორის იმ ადამიანებს, რომლებსაც ვიცნობ ძალიან დიდი ხანია არიან ჩემი მეგობრები და ვიცი რომ ისინი არ იქნებიან დამნაშავეები და ისინი არავის არ გამოიწვევენ თუ საზოგადოება ისევ ჩვენ დაგვადანაშაულებს. ჩემ შემთხვევაში შეიცვალა იმიტომ რომ მე გამოვჩდი ბევრ ტელევიზიაში, მე მივიღე რაღაცებში მონაწილეობა, რაღაცებზე ვისაუბრე და ჩემთან დაპირისპირებას ასე კონკრეტულად გამლელი მოქალაქე თავს არიდებს, იმიტომ რომ იცის იქ ჟურნალისტები, იქ პოლიცია, ანუ იცის რომ უბრალოდ არ შევარჩენ რაღაც ზედმეტს, აი მინიმალურსაც კი. ხო, ეს ნიშნავს რომ საზოგადოება მაინც მიგიღოთ, ხო? ესე გამოდის, არ მიგვიღო, მრავლობითში ვერ ვეტყვი, მხოლოდ მე და აი ამ იმიტომ რომ ნახეთ საჯაროდ გამოჩდით, ხო? ანუ ამას ამბობთ და ალბათ მნიშვნელოვანია, ხო, სხვებიც რომ ალბათ არ დაიმალნონ პირიქით თუ შეეგუოს საზოგადოება. მაგრამ ადამიანს თითოეული ჩვენ თემის წევრი ვერ გადაისხავს ბენზინს იმის გამო, რომ საზოგადოებამ გაუღიმოს. იმიტომ რომ არც მე და არც ჩემი თემის წევრებს საზოგადოებასთან შესახვეწი და შესამუდარი არაფერი არ გვაქვს, რომ როგორღაც მიგვიღეთ. ხო, ანუ ამ ქვეყნის მოქალაქე ვარ, ამ ქვეყნის შვილი ვარ და არ აქვს მნიშვნელობა ჩემს გენდერს და ასე შემდეგ არ ჩამოვთვლი. მე არ უნდა მიწევდეს და ეხლა სხვა თემის წევრებიც ნამდვილად ყველა თემის წევრი ვერც ბენზინს გადაისხავს, ვერც აქციებს მოაწყობს და ყველა ვერ დაჯდება ტელევიზიაში და საზოგადოება უნდა მიხვდეს იმას, რომ ჩვენ LGBT ადამიანს და queer ადამიანებს და ზოგადად განსხვავებულ ადამიანებს არაფერი არ გვაქვს სახვეწარი, აი ისიც კი შეცდომაა, ახლა მე რო აქვსივარ და ჩემს უფლებებზე რომ ვსაუბრობ, იმიტომ რომ იდეაში ძალიან მარტივი გასაცნობიერებელია. ხო, სამწუხაროა რომ ასეთი ხო, მარტივად გასაცნობიერებელია, რომ ვარ ადამიანი, ვარ ამ ქვეყნის მოქალაქე, ასე შემდეგ და ასე შემდეგ და მე უბრალოდ ახლა აქ დროს არ უნდა ვკარგავდე, მე უნდა ვკარგავდე დროს ჩემს განვითარებაში, გულისხმობს სწავლას და განათლებას და მე არ უნდა მიწევდეს მუდმივად თავის გადარჩენა, თავის დაცვა, ჩემს მეგობრების დახმარება და ასე შემდეგ. უნდა დავასრულოთ ეს ყველაფერი. კი, მე აღარ მაქვს პრობლემები საზოგადოებაში, რომ შევაჯამოთ და ესე რომ
ვთქვათ. მე აღარ მაქვს საზოგადოებაში პრობლემები, როდესაც ქუჩაში გავდივარ გარკვეული მიზეზების გამო, მაგრამ ჩემს ირგვლივ, ჩემი თემის წევრებს, ჩემს მეგობრებს სასტიკად უსწორდებიან, განსაკუთრებით კი პატარა, არასრულწლოვან, ძალიან ბევრი გავაშუქეთ ამ ბოლო დროს გახსოვთ კიდევაც. არასრულწლოვან ბავშვებსაც არინდობენ. ქერათ მის გამო, წითელით მის გამო, საყურის გამო და ამას აკეთებს საკმაოდ მოზრდილი საზოგადოება 30-40 წლის მამაკაცები. ხო და უბრალოდ უნდა გააცნობიერონ ამ ადამიანებმა, რომ იცვლება თაობები და შესაბამისად ამ პატარა ბავშვებს მაინც არ დაესხნენ, რომელიც არიან 15, 16, 17 წლისები და უხარია ცხოვრება და 40 წლის კაცი უნდა ხვდებოდეს იმას, რომ ბავშვებს თავს არ მისმის. ეს არის აი საზოგადოების განწყობა როგორია. მე მაინტერესებს თავად აი სხვადასხვა სისტემებში როგორ ხვდებიან ხოლმე, იმიტომ რომ თავად მეც გამიშუქებია არაერთი შემთხვევა, როდესაც ყოფილად თქვენზე თავდასხმა, შემდეგ საგამოძიებო უწყებაში მისულ ხართ გამოკითხვაზე და იქიდან გამოსულებს ასევე გისაუბრიათ იმ დისკრიმინაციულ მოპყრობაზე, რომელიც დაგხვედრიათ, ხო? იქ ძალიან ბევრი შემთხვევა გაგვიშუქებია, ასეთი მათ შორის მე პირადად, ხო? ანუ ამ ძალადობას არ უჩანს ბოლო, იმიტომ რომ რეაგირება არ არის მადონა შესაბამისი. მე ყველაზე მეტად გული რასაც მწყდება და ბოლო 1 წლის განმავლობაში კარგად დავაკვირდი, ამ ქვეყანაში ყველაფერი არის შერჩევითი. მიუხედავად იმისა, რომ ეს შერჩევითობა ჩემთვის არის, ასე ვთქვათ, სასარგებლო და მე მადგება, მე მაინც ამ ყველაფერს ასე ვთქვათ, ვაკრიტიკებ. შერჩევითში რას გულისხმობ? როდესაც მე მივდივარ რომელიმე განყოფილებაში, მათ უკვე იციან, რომ თუ ისინი რაიმე სახით ჩემს დისკრიმინაციას შეეცდებიან, მათ იციან, რომ რაღაცეების ზომებს მივიღებ. მაგრამ თუ განყოფილებაში მიდის 16-17 წლის ბავშვი, ჩემს მეგობარს შემთხვევაში რაღაც შემდეგ, რა თქმა უნდა, მოვაგვარეთ. და ანუ ის არ ჩანს ტელევიზიით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მას ყურადღებას არ აქცევენ. აი მე მივდივარ და ხო ანუ რატო ანუ შერჩევითი, ესე იგი რახან ჩემზე იციან რომ ჟურნალისტებს გამოვიძახებ, რახან იციან რომ აი რაღაც ბენზინი გადავისხი და ასე ვთქვათ, ყველაფერზე წამსვლელი ვარ, ოღონდ მე ჩემი უფლებები და ჩემი პრინციპები ანუ ამას აკეთებენ მხოლოდ რაღაც შიშის გამო, რომ ამას არ მოვთქვეს. თქვათ ახლა იციან რომ თუ ყველაფერს ანუ საქმეს მიუყვება, ბოლოს ისინი სამსახურს დაკარგავენ. აი ამ შიშის გამო, თორე ეს იქ მე კარგად ხვდები ხოლმე, რომ ეს იმის გამო არ ხდება, რომ აი მე ჩემს მიმართ, როგორც ადამიანის მიმართ გააჩნიათ რაიმე ფასეულობა. არა, ეს მხოლოდ იმის გამო, რომ სამუშაო არ დაკარგონ და აი ეს არის ძალიან ცუდი მიდგომა, როდესაც არიან თავისი საქმეში შემართებით, ოღონდ შერჩევით შემართებით და არა ის რომ ვიღაც შეიძლება ის 16 ხო, ის 16 წლის ბავშვი რომ მივა იმას შეიძლება ჩემზე მეტად სჭირდებოდეს რახან ის ცნობადი სახე არ არის ეს იმას არ ნიშნავს რომ იმ ბავშვს ასე ვთქვათ ყურადღება ძაღლად არ ჩააგდონ დააწერინებენ რაღაც სისულელებს გავიხედავ წინაზე ჩემი მეგობარის სემეს გავიხედეთ ზუსტად 3 დღეში და ის ბიჭები ის ორი ბიჭი ისევ გარეთ იყო და ტაქსიდან დამანახა მეგობარმა აი ესენი იყვნენო გასაგებია გიორგი თქვენ გკითხავთ რა უნდა შეიცვალოს ალბათ რა ვადებია საჭირო იმისთვის რომ ჩვენს ქვეყანაში აი LGBT ადამიანებმა queer ადამიანებმა უსაფრთხოდ და ღირსეულად იგრძნონ თავი ეს იყო ორი მთავარი მესიჯი რომელიც დღეს იკითხებოდა სწორედ ამ განცხებაში და აი თქვენ რაც აი ემპათია გაუჩნდეთ ხო ადამიანებს ეს ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი აი რა უნდა მოხდეს რა არის ამისთვის საჭირო მე ყოველთვის ყველაფერზე როცა რაღაც მსგავსი ტიპის საკითხს ეხება ხოლმე, მაინც ყველა შემთხვევაში მივდივარ სახელმწიფოს პასუხისმგებლობაზე, იმიტომ რომ ისეთი ძირეული რეფორმები, როგორც არის განათლების რეფორმა და განათლების რეფორმაში ასევე სექსუალური განათლების მნიშვნელოვანი ელემენტების ჩადება არის ის, რაც ან ფუნდამენტურად უნდა ცვლიდეს იმ გარემოს, სადაც ჩვენ ცხოვრობთ, იმიტომ რომ ორგანიზაციები, რომლებიც მუშაობთ ამაზე, მედიები თუ სხვა პირები, რომლებიც რაღაც გავლენას ახდენენ, ეს არ არის საკმარისი სამწუხაროდ იმისთვის, რომ მოხდეს გარდატეხა ადამიანების წარმოდგენებში და სიძულვილი ზოგადად საკმაოდ ფესვმოკიდებულია საქართველოში და ეს არ ეხება მხოლოდ LGBT თემს, იგივე დამოკიდებულებები არსებობს სამწუხაროდ რელიგიური უმცირესობების მიმართ, ეთნიკური უმცირესობების მიმართ, იმიგრანტების მიმართ და ჩვენ საზოგადოებაში არის სერიოზული პრობლემები, რომელიც დაკავშირებულია ამ სიძულვილის მოჭარბებულ წარმომადგენლობასთან.
ამისთვის ჩვენ გვჭირდება ის რომ ხელისუფლებამ იმუშაოს ეფექტურად გვჭირდება ის ასევე რომ ჩვენ გავხდეთ უფრო მეტი ინფორმაცია მივიღოთ მათ შორის იმ ადამიანების შესახებ რომლებიც ამბობენ რომ მათ აქვთ პრობლემები ამ ქვეყანაში და ბევრი ადამიანი უნდა იყოს ამ პროცესში ჩართული ასევე. აი საკანონმდებლო ორგანოს დონეზე თუ გიფიქრიათ რაიმე კუთხით, აი თუნდაც გამკაცრება მოხდეს, ანუ აი კანონის დონეზე მაინც უზრუნველყოთ უსაფრთხოება. ხო ეს ხელისუფლების ნებაზე არის სამწუხაროდ წეღან ვასაძეზე ვისაუბრეთ და 2019 წელი ჩვენთვის ძალიან ტრავმატული გამოცდილება იყო, როცა კომბლებით დასდევდნენ თბილისში კომბლებით კამრებით და ძალადობრივი მოწოდებები უბრალოდ საყურის გამოსცემეს მაშინ ახალგაზრდა და ესეთი ფაქტების წახალისება როცა ხდება და ეს წახალისება არის როცა შენ არ იღებ ზომებს ამ ადამიანის შესაჩერებლად ეს ადამიანი ღიად ძალადობდა 14 სხვადასხვა მუხლი დაარღვია 2019 წელს ლევან ვასაძემ და ამის მიუხედავად ის არის გარეთ და დღეს პოლიტიკური პარტია შექმნა და მისი კავშირები საპატრიარქოსთან და მისი კავშირები ბიძინა ივანიშვილთან ამ ქვეყნის არაფორმალურ მმართველთან არის ის რაც მე მაფიქრებინებს რომ ვიღაცეები არიან ხელშეუხებლები და ეს არის რუსული ნარატივი და რუსული გზა თუ როგორ შეიძლება შენ ერთის მხრივ ეწეოდე დასავლური ღირებულებების ევროკავშირის და ამერიკის დისკრედიტაციას და ამ დროს ამით ეხმარები საზოგადოების გახლეჩით ეხმარები იმას რომ რუსეთი გახდეს უფრო ძლიერი ამ ქვეყანაში. კი ბატონო და გიორგი ასევე მინდა კითხო ერთია რა განწყობებია ჩვენს ხელისუფლებაში მყოფი პარტიის მხრიდან მაგრამ ზოგადად მაინტერესებს ასევე როგორია განწყობები აი რიგითი მოქალაქეების ჩვენს ირგვლივ მყოფი ადამიანების და მაინტერესებს აი უჭირთ თუ არა მაგალითად ან პრობლემას აწყდებიან თუ არა თუნდაც აი ქვიარ თემის წარმომადგენლები სამსახურის შოვნის დროს როდესაც მაღაზიაში შედიან ანუ მათ ყოველდღიურ ცხოვრებას გულისხმობ და მადონას მაგალითი იყო ხო რაზეც ისაუბრა თუნდაც ძირითადად ძალადობაზე კეთდებოდა აქცენტი მაგრამ აი განწყობები როგორია ის მოქალაქეების მხრიდან აი ემპათია როდესაც ვახსენე ალბათ ეს ყველაზე მნიშვნელოვანია ისეთ დროს აი რა პრობლემებს ხვდებიან ისინი შეიძლება არ დაგარტყან არ გცემონ მაგრამ ისეთი განწყობა იგრძნო ადამიანისგან რომ ეს უფრო მტკივნეული აღმოჩნდეს ხო არ არის ეს გამორიცხული ალბათ და სამწუხაროდ ბევრი იქნება ასეთი ფაქტი ამიტომ კითხულობ ანუ ჰომოფობია და ტრანსფობია რომ ჭარბად არსებობს საზოგადოებაში ამაზე შევთანხმდით ეს პრობლემურია და საზოგადოებაში ეს ძალიან კარგად ჩანს ეს ჩანს სტატისტიკაზე რომელიც არსებობს გამოკითხვები დამოკიდებულებებთან დაკავშირებით და საგანგაშო არის ხოლმე ეს ციფრები რომელიც იქ არის თუმცა ასევე შეიმჩნევა ტენდენცია სიტუაციის გაუმჯობესების მაგალითად ახალი თაობა არსებითად უფრო სხვანაირად უყურებს ამ საკითხებს ამ თანასწორობის კონცეფცია ბევრად უფრო პოპულარული არის ახალ თაობაში რაც ძალიან კარგია და მათ შორის სექსუალური განათლება ვახსენე წეგან ანუ ესეთ საკითხები რომელზეც შეიძლება ფორმალური განათლება არ აწვდიდეს საკმარის ინფორმაციას აუცილებლად მიიღებენ ეს ადამიანები ინფორმაციას სხვა წყაროებიდან ჩვენ ვართ აქ იმისთვის რომ ვისაუბროთ ამაზე მედიებით თუ არაფორმალური გზებით მივიტანოთ ეს ღირებულებების სწორად იმ ადამიანებამდე და მე მჯერა რომ აი ეს პატარა ზრდა იყო ხოლმე NDI-ის გამოკითხვები რომ ნახოთ ბოლო 4 წლის განმავლობაში დამოკიდებულებები ლგბტ ადამიანების მიმართ იზრდება და ეს ამას ვგრძნობთ კიდეც ან ჩვენ ხილვადი ჯგუფი გავხდით თბილისი პრაიდი ბევრმა იცის პირველ პირში ვსაუბრობთ მათ შორის ჩვენ პრობლემებზე და ეს ყველაფერი გახდა უფრო ხილვადი ანუ ეს თუ არ იყო 10 წლის წინ მე პირადად მნიშვნელოვან გადატეხას ვხედავ ამ პერიოდის განმავლობაში მათ შორის მედიის გაუმჯობესების ნაწილშიც და ვფიქრობ რომ ეს რაღაც ერთობლივი ძალისხმევით მოვახერხებთ ამის დაძლევას თუმცა გვჭირდება უფრო დაგეგმილი და ფუნდამენტური ცვლილება უშუალოდ ხელისუფლების მხრიდან რაც ეხება ძირითადად განათლების რეფორმას პოლიციის ქვედანაყოფების დონეზე გრძნობელობის გაზრდას რომ აი ხელმეორე ვიქტიმიზაცია არ ხდებოდეს ხოლმე მსხვერპლის და ყველა იმ ორგანოსი რომელიც ან კანონის დონეზეც არ უნდა არსებობდეს საერთოდ დისკრიმინაცია ადამიანების. კი ბატონო და ბოლოს ანამ შენც რომ მითხრა ვსაუბრობთ რა არის საჭირო ალბათ არ ვიცი რა გვჭირდება რა დრო გვჭირდება იმისთვის რომ სრულფასოვნად იცხოვროს ამ ქვეყანაში ყველა მოქალაქე
ხო, ერთი რაც უნდა ვთქვა, წაღან იკითხეთ კიდეც, რომ აი კანონმდებლობის თვალსაზრისით თუ არის რამე შესაძლებელია და ალბათ რაღაც საკითხები კვლავ რჩება, ცხადია, მათ შორის გენდერის სამართლებრივი აღიარება მაგალითად და ანუ არის რაღაც საკითხები, რაზეც შესაძლებელია, რომ საკანონმდებლო ორგანო მიმუშაოს, თუმცა აქ ნაკლებად არის პრობლემა. გარკვეული რაღაცა კლასიფიკაციებში ჩანს, რომ ერთ-ერთ მოწინავე პოზიციებსაც კი იკავებს კანონმდებლობით, ამ მიმართულებით ჩვენი ქვეყანა გაგიკვირდებათ და თუმცა ერთი არ აწერია ფურცელზე და მეორეა როგორია მისი აღსრულება და სწორედ აქ მივდივართ მართლაც ნებასთან, ორმაგ სტანდარტებთან, შერჩევით სამართალთან და არ ვიცი, უფრო გლობალურადაც შეგვიძლია წავიდეთ, სასამართლო უნდა იყოს დამოუკიდებელი და პროფესიონალური და ბევრ სისტემურ პრობლემასთან იჯაჭვება, ხო, ეს პრობლემატიკა, რომელიც აი მთლიანად ქვეყანაში არსებობს და ყველა მოქალაქის ცხოვრების ხარისხზე და ყოველდღიურობაზე აისახება. თუმცა კვლავ განათლებაზე მუდმივი ზრუნვა, თუ კი სახელმწიფო ამას ვერ აკეთებს, კვლავ მედიამ, არასამთავრობო ორგანიზაციებმა ჩვენ ავიღოთ ეს როლი ჩვენს თავზე და ვიყოთ ასევე ძალიან მომთხოვნები სახელმწიფოს მიმართ. და ნუ პრინციპში გიორგი მისაუბრა და ნუ ვეთანხმები, რომ ერთიანი ძალიან მკაფიო პოზიცია, პირველ პირში ბევრი საუბარი, ვისაც გვეხება ეს თემა, რომ ჩვენს თავზე, ჩვენს გამოცდილებებზე ვისაუბროთ, იმიტომ რომ ერთ-ერთი აი რაც ცვლის ხოლმე დამოკიდებულებებს არის სწორედ ის, რომ იმის გამო, რომ ადამიანები არ იცნობენ კონკრეტული ჯგუფის წარმომადგენლებს, აი ეს გაუცხოების განცდა, ეს უცხოს შიში არის რეალურად, ხო, ჰომოფობიაც, ქსენოფობიაც, ყველა ეს ფობია არის დაფუძნებული სწორედ უცხოს შიშზე, რაღაცა შენთვის განსხვავებულის საფრთხე დახმაზე, ხო და როგორც კი შენ ამ ადამიანებს ხედავ შენსავე სოციუმში და გადაკვეთები გიჩნდება, ხვდები რომ არაფერი საფრთხის შემცველი აქ არ არის და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ბევრი ღიად საუბარი და ეს ფიქრობ რომ აი გეომეტრიული პროგრესით გაზრდის ძალიან დიდი მადლობა და ბოლოს არ ვიცი მადონას მინდა ვთხოვო, არ ვიცი რა სიტყვები ჩვენს მაყურებელს, ჩვენს აუდიტორიას თუ გინდა რომ მიმართო რამე უთხრა. ბოლოს ვეტყოდი რომ ნუ თვლიან ისე რომ თითქოს საიდაც ახლა თქვი ფაქტიურად იგივეს ვიტყვი ნუ თვლიან ისე რომ ჩვენ ამდენ დროს უნდა ვხარჯავდეთ მხოლოდ და მხოლოდ იმაზე რომ უბრალოდ ვიცხოვროთ. ყველა უნდა გაიაზროს ის რომ ჩვენ არ გვაქვს აი რეალურად რომ დაუკვირდეთ არ გვაქვს არაფერი მოსათხოვი და რატო უნდა ვითხოვდეთ, რაც ანუ მე ვითხოვ იმას, რაც უნდა მეკუთვნოდეს ბუნების კანონითაც და სამართლის კანონითაც და ყველანაირი კანონითაც მე მეკუთვნის ის ყველაფერი, რაც ეკუთვნის ჰეტეროსექსუალს. და კიდევ ერთს ვიტყოდი, რომ როდესაც ამბობენ, რომ ჩვენ გადაცემებში გამოვდივართ, ჩემთვის უთქვამთ ხშირად, რომ შენ გადაცემებში იმიტომ გამოდიხარ, რომ უფლებები კი არ გაინტერესებს, გინდა პოპულარობა. არა. და ახდენ პროპაგანდას. მე თუ არ შემზღუდავენ, ლოგიკურია, ჩდება ესეთი აზრი, რომ მე გადაცემაში დაჯდომა და მოსვლა უკვე აღარ მომიწევს. ასე რომ ვეტყოდი, თუ ასე არ მოსწონთ ჩემი გადაცემები, მაშინ ანუ შეწყვიტონ ეს ბულინგი და აღარ მოუწევთ ჩემი ყურება გადაცემაში. ხო, ასე რომ ეს არ არის პროპაგანდას არ ვახდენ მე უბრალოდ ვცდილობ დავიცვა თავი მათგან. და ასევე, როდესაც ქუჩაში მიდის LGBT წყვილი, ეს იქნება გეი წყვილი, ლესბოსელი წყვილი და მათ თუ ხელი აქვთ ჩაკიდებული, მე მაგალითად ჩემ მეგობრებთან ერთად რომ მივდიოდი და ხელი მქონდა ჩაკიდებული, ну, გვაჩერებენ და ანუ რატო ახდენთ პროპაგანდას? ანუ, როდესაც ჰეტეროსექსუალი წყვილი მიდის ქუჩაში, ზასაობს ასე ვთქვათ, ის აქვთ, რა ქვია, ხელი აქვს ჩაკიდებული და ანუ ის თუ არ არის პროპაგანდა, ჩემი, ანუ ის სიყვარულია და ჩემი ხელის ჩაკიდება, ჩემი რატო არ არის სიყვარული? შენიც სიყვარულია ნამდვილად, მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა ჩვენ სტუმრებს იმისთვის რომ მიიღეს გადაცემაში მონაწილეობა. ჩვენს ეთერში ახლა რეკლამის დრო, რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით.